სიტყვებს ამბობს, მაგრამ პირი არ აქვს. რა არის თუ გამოიცნობ, მაშინ მოგცემ აი ამ ულამაზეს ბუსკვერტს, ყველაზე ლამაზი, ყველაზე საყვარელი. ხელთავი და მეორე კითხვა. სიტყვებს ამბობს, გესმის, ანუ ამბობს. ხო. მაგრამ პირი არ აქვს. რადიო. არა, რადიო არ არის. ტერმინატორი. ძალიან მარტივი არის. ტერმინატორი, <laughs> ტერმინატორიც არ არის. კომენტარებში დაწერეთ მანამდე ხალხო რა შეიძლება იყოს. ანუ ძალიან მარტივი არის, ძალიან მარტივი. ეს თუ ვერ გამოიცანით, მეც ვერ გამოვიცანი წაღან ქრისტი რო დამისვა, მაგრამ არა უშავს. პასუხი მჭირდება. ტუნი დამიჯდო. კაი, ჩამოვთვალე, აი რა ლაპარაკობს საერთოდ, აბა? რეები ლაპარაკობს. ანუ ლაპარაკობს, როგორც ჩვენ ვლაპარაკობთ ეგრე? რავი, ჩვეულებრივად ლაპარაკობს, ხო? ანუ ჩვენ ენაზეც ლაპარაკობს, ესე გეტყვი. ChatGPT ხო? არა, ChatGPT არ არის. ChatGPT ვერ ლაპარაკობს. ხო, ნებისმიერ ენაზე ლაპარაკობს. მართლა? კი, საერთოდ ნებისმიერ ენაზე. ყველა ენა იცის საერთოდ. ძალიან მარტივია. თამაშების თამაში გიყვარს? მე კი. თამაშები, ხო? რა თამაშები ეს? თამაშები არ ლაპარაკობენ. უბრალოდ კითხე, არა. ხმა აწეული გაქვს ხომ ისე თამაშობ? კი. სახლში არ გეჩხუბებიან, მერე ეგრე ძალიან რატო გაქვს ხმა აწეული? კი. მერე რა შვები ხოლმე მაგ მომენტში? ყურსასმენებს ვიკეთებ. მერე? ყურსასმენი? ყურსასმენი, ძალიან მარტივია. ან შენ ულამაზესი ბუსკვერტს. ეს თქვენ მასწავლეთ. ვიცი, ყველას ახსოვს შენი ტუტორიალი. ე, რემბო დუა ამოვიდა. ოუ, რა მხილა რაღაცა. ესეთი ულამაზესი ადამიანი ხე ამოვიდა.